ეთერში ახალი ექსო სოფო ჩაკეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. ამ წუთებში პარლამენტის შენობის წინ ხალხმრავლობა გუშინ ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი არცია ჩაიშალა. დღევანდელი დღეს სწორედ გუშინდელი შეხვედრის გარდაცვალება. პარლამენტის წინ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი მალხა შრადუა, ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მალხას გამარჯობა. რა ვითარებაა პარლამენტის წინ? მოგესალმებით. ამ დროისთვის პარლამენტის წინ სიმშვიდე არის, აქ იკრიბებიან ორგანიზაცია იდენტობის წარმომადგენლები. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ იდენტობა იცავს იმ ადამიანის უფლებებს, რომლებსაც საზოგადოება მიიჩნევს არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონედ. აქ ასევე იკრიბებიან ის ორგანიზაციები, რომლებსაც უშუალოდ იცავენ ამ ადამიანის უფლებებს. აქ არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, აქ არიან სხვა უფლებადამცველი პირები, ასევე მედიის ნაწილი, რომელმაც გუშინ აქტიურად დააშუქა ინციდენტი. ჩვენ ვკითხებთ, როგორც იდენტობის, ასევე LGBT საზოგადოების წარმომადგენლებს, ელოდებიან თუ არა ისინი მორიგ შეხლას შემოხლას მართლმადიდებელ შოუთა კავშირის მხრიდან. მათი პასუხი ასეთია, რომ ჯერჯერობით არავინ გამოჩენილა, თუმცა ჩემი დაკვირვებით MMK ნამდვილად არა, მაგრამ პოლიციის გაძლიერებული ბრიგადები და კორდონები არის ნამდვილად ქაშუეთის მიმდებარე ტერიტორიაზე. როგორც ჩანს, სამართლდამცველები არ გამორიცხავენ იმის ალბათობას, რომ მორიგი შეხლას შემოხლა MMK-სა და LGBT საზოგადოების წარმომადგენლებს შორის ნამდვილად მოხდება, თუმცა ამ დროისთვის ნამდვილად სიმშვიდე არის უსტავლის გამზერზე პარლამენტის წინ. აქ იკრიბებიან ის ახალგაზრდები, რომლებიც მხარს უჭერენ სამოქალაქო პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანებს ნამდვილად უნდა ჰქონდეთ თანასწორი უფლებები სხვა ადამიანებთან. აქ იმყოფებიან ისინიც, რომლებიც გუშინდელ ინციდენტში მონაწილეობდნენ. ერთ-ერთი მათგანი, როგორც იცით, გადაყვანილი იყო სამყოფოში ტვინის შერყევი, თუმცა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ახლა დამაკმაყოფილებელია. მადლობა მალხას. ეს იყო მალხა შკადოა. მე შეგახსენებთ, რუშინ ინივერსია შეხლა შემოხლით დასრულდა რუსთაველის გამზირზე. წინააღმდეგობის მოძრაობის წევრი სოსო მანჯავიძე თბილისის საქალაქო სასამართლოდან ცოტა ხნის წინ ასლარიანი ჯარიმით გაათავისუფლეს. მანჯავიძე დღეს 12 საათისთვის რუსთაველის გამზირზე დააკავეს. მას რუშინ ჰომოაქციაზე მომხდარი ინციდენტის დროს ხულიგნობის ბრალდება წაუყენეს. დაკავებული ჯერ პოლიციის განყოფილებაში, შედარებით პირდაპირ თბილისის საქალაქო სასამართლოში გადაიყვანეს, საიდანაც დაახლოებით 15 წუთში გამოუშვეს დათავისუფლებული ბრალ არ აღიარებს. 76-ე მუხლი შემიფარდეს. თუმცა მე ვთვლი, რომ აუცილებელი შეკავების ღონისძიება იქნა გამოყენებული იმისათვის, რომ კიდევ უფრო არ დამძიმებულიყო იქ სიტუაცია და გამერწმუნეთ, რომ ადამიანი, რომელიც არ ექვემდებარებოდა სიტყვიერ შეგონებას ამ მცირე ზემოქმედების შემდეგ, დაწნარდა და მის მიმართ აღარ იქნა გამოყენებული აღელვებული მოქალაქეების მიერ სხვა ტიპის მოქმედებები. თუ პოსტფაქტუმ, ასე დააკავებენ ამ თავდასხმის მონაწილეებს, ეს იქნება მისასალმებელი ფაქტი და სწორი ქმედება ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ ეს მთლიანად ვერ გააქარწყლებს იმ ვითარებას, რომ უშუალოდ ამ თავდასხმის დროს პოლიციამ ვერ შეძლო ამ თავდასხმის აღკვეთა. სარჯენტო როიტერი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს ავრცელებს. ქართული ოცნების ლიდერი რამდენიმე საკითხზე საუბრობს. ივანიშვილის თქმით, 27 მაისს დაგეგმილი არცია მიზნად არის ახავს საზოგადოების ურთიერთდაპირისპირებას. მისი განცხადებით, საქართველოში ხელისუფლების ცვლა მხოლოდ არჩევნების გზით უნდა მოხდეს. ჩვენი მხრიდან ვაკეთებთ ყველაფერს, რომ არ მოხდეს არავითარი სამოქალაქო დაპირისპირება და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველაფერი კანონის ჩარჩოებში დარჩეს და მხოლოდ არჩევნების გზით ჩავანაცვლოთ დღევანდელი ხელისუფლება. არაფერს არ გამოურიცხავ, ყველაფრისთვის ჩვენ მომზადებით, თუმცა ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ყველაფერი მშვიდობიანად დამთავრდეს. საშალ აღსრულების სამინისტრომ ჯავდებულ პეტრეოვანოვთან დაკავშირებით განცხადებას არცელებს, სადაც წერია, რომ გავრცელებული ცრუ ინფორმაცია შეურაცხყოფს პენიტენციური სისტემის მოხელეებს და მსჯავრდებულებს. უშუალოდ მსჯავრდებული ოვანოვის საშალ სიხდის ჯგუფური ყაჩაღობისთვის სამინისტროსთვის მას თებერვალშივე უნდა მიემართა, რათა დაუყოვნებლივ მომხდარიყო საკითხის გამოძიება. მან კი ეს წერილი რამდენიმე თვის დაგვიანებით გამოაქვეყნა, მაშინ როდესაც სამედიცინო ექსპერტიზით რამის დადასტურება პრაქტიკულად შეუძლებელია, რაც თავისთავად გარკვეულ ეჭვებს ბადებს. სამინისტრო მზადყოფნას გამოთქვამს დეტალურად შეისწავლოს ეს საკითხი და შესაბამისი რეაგირება მოახდინოს.
რაც შეეხება გავრცელებულ განცხადებას ქსნის საპყრობილეში პატიმარი ციხის მაღალჩინოსნებმა გაუპატიურეს. ამ საკითხზე განცხადება ორგანიზაცია სოლიდარობა უკანონო პატიმრებს რააკეთა. ორგანიზაციაში რამდენიმე დღის წინ წერილი შევიდა, რომელშიც პეტრე ოვანოვი გაუპატიურების დეტალებზე საუბრობს. წერილი 24 თებერვალსაა დაწერილი, თუმცა პატიმარმა ციხიდან მისი გამორზავნა აქამდე ვერ მოახერხა. წერილში პეტრე ოვანოვი ასახელებს ციხის მართველებს, რომლებიც მის გაუპატიურებას ესწრებოდნენ. მათ შორის დასახელებულია ქსნის საპყრობილის უფროსი შოთა თოლორდავა ოვანოვი მაში გუშინ, პატიმართა უფლებების დაცვის საქველმოქმედო ფონდის ადვოკატმა ლადო მაჭარაშვილმა მოინახულა. პეტრე ოვანოვმა წერილში ასახული ყველა დეტალი დაადასტურა. ფაქტი, რომელიც ჩვენს მიმართ ჩაიდინეს, არანაირი ადამიანური ღირსების საზღვრებში არ თავსდება. კერძოდ, იქ ყოფნა პიროვნებებმა ამ არაადამიანური ცემის შემდეგ ეგრეთ წოდებული დუბინკით მოახდინეს ჩემი გაუპატიურება და თან დამემუქრენ, თუ ამ ამბავს გავახმაურებდი, ჩემ სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრებოდა და ვეღარ მიშველი და ვეღარავინ. ამას უსურს, რომ ეს წერილი მიეწოდოს ყველა საერთაშორისო ადგილობრივ ორგანიზაციას და მოხდეს იმ პირების და იმ დაწესებულების ხელმძღვანელების დასჯა, რომლებმაც უშუალოდ მიიღეს მონაწილეობა. ანუ აქ ისევ ფიგურირებს არაერთხელ უკვე ცნობილი დაწესებულების დირექტორი თოლორდავა, ასევე ლევან ლეჟავა, ჩხეიძე, რომელიც გახლავთ უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი ამ დაწესებულებაში. ქართული ოცნება ევროკავშირის მიერ მიღებულ ყოველწლიურ ანგარიშს აფასებს. თინა ხიდაშელის განცხადებით, მიღებული რეზოლუცია, რომელიც საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას აფასებს, თვალნათლივ მიუთითებს იმ პრობლემებზე, რომელიც საკანონმდებლო, აღმასრულებელ და სასამართლო სფეროში არსებობს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ანგარიშის იმ ნაწილსაც შეეხო, სადაც საუბარია მედია საშუალებების მხრიდან პოლიტიკური პარტიებისთვის შექმნილ არათანაბარ ხელმისაწვდომობაზე. ხიდაშელი ხელისუფლებას მოუწოდებს ევროკავშირის პრობლემების გადაწყვეტის კონკრეტული ნაბიჯები, რაც შეიძლება სწრაფად შესთავაზოს. საქართველოს ხელისუფლებას მკაცრად აკრიტიკებენ სახელმწიფო ებრიობის გზაზე გადადგმული არასწორი ნაბიჯებისთვის. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოს შესახებ გამოდის ძალიან ნეგატიური ანგარიშები. ეს ანგარიში არის იმის დასტური, რომ ბრიუსელში ზუსტად ისეთივე აღქმაა საქართველოს ხელისუფლების მოქმედებების მიმართ, როგორც ვაშინგტონში. მინდა მიუმართოს საქართველოს ხელისუფლებას, რომ რაც შეიძლება სწრაფად, პრაქტიკულად 24 საათში, იქნებ შესთავაზოს ევროკავშირს კონკრეტული მოქმედებების ღონისძიებების გრაფიკი. ქართული ოცნებისთვის შემოწირულობების გადარიცხვის გამოკონტროლის პალატის მიერ დაჯარიმებულ 4 პირს შესაძლოა ქონება დაუღადაღონ. საახსრულებლო ბიუროდან მათ გაფრთხილება უკვე მიიღეს ამის მიზეზი დაკისრებული ჯარიმის გადაუხდელობა. მარიამ მეტრეველი, ვახტანგ რედიშერაშვილი, ბესიკ მუმლაური და თამაშა ჩიტაი ამბობენ, რომ ქართულ ოცნება შემოწირულობა საკუთარი სურვილით გადაურიცხეს. უდანაშაულები არიან და ჯარიმასაც პრინციპულად არ ეხდიან. ისინი დავის დაძალებას ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში აპირებენ. მე დანაშაული არ ჩამიტანია. ჩემი დანაზოგი 10000 ლარის ოდენობით ქონდა უფლება, ჩემი შეხედულებით, როგორც მოქალაქეს, როგორც პიროვნებას, ჩემი შეხედულების მიხედვით გამკაცდია. როგორც კონტროლის პალატამ, ასევე სასამართლოებმა ჩათვალეს, რომ ამ ხალხს არ ქონდა საკმარისი შემოსავალი, რათა დაეზოგა დამხელა თანხები და შესაბამისად თავისი შეხედულების მიხედვით შეეწირათ გარკვეული ორგანიზაციისთვის. არც კონტროლის პალატამ და არც სასამართლომ მერე არ შეისწავლა ეს ჩვენს მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და საბუთები. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუს მენეჯმენტ სერვისის ირგვლივ შექმნილი პრობლემები გააცნო. როგორც კოალიციაში აცხადებენ, მენეჯმენტ სერვის მათთვის მიქირავებული 60 ოფისის გამოკონტროლის პალატამ 5 მილიონ ლარამდე ჯარიმა დააკისრა. გარდა ამისა, კოალიციის წევრებმა დიპლომატებთან ერთად გლობალ ტივის პრობლემებზეც ისაუბრეს და ხელისუფლება ქართული ოცნების ზეწოლაში დაადანაშაულეს. ფინანსური დოკუმენტაცია დაწვრილებით გავაცანით საოჩოების წარმომადგენლებს, რომლებმაც ამ პრეზენტაციას ძალიან ყურადღებით მიადევნეს თვალი და გამოთქვეს დიდი ინტერესი ზოგადად ამ საკითხისადმი, რომელიც არის, მინდა გითხრათ, ყველაზე მასშტაბური ჯარიმა. ჩვენ მოკლედ გავაცანეთ მათ ის პრობლემები, რომლებიც ამ ბოლო დღეებში დაძგა ჩვენ კომპანიის წინაშე და არა მარტო ამ ბოლო დღეებში, არამედ ის ყველა პრობლემა, რომელიც 2008 წლიდან მოყოლებული დადგა გლობალ ტივის წინაშე. მათ მოგვისმინეს, მიიღეს ეს ინფორმაცია, დაისვა კითხვები და ჩვენ მაქსიმალურად შევესაძლოთ ამ კითხვებზე გვეპასუხოთ.
სტუდენტური გაერთიანება სტუდენტური ხმა და თავისუფალ სტუდენტთა გაერთიანება სტუდენტური თვითმმართველობის არჩევნებს ბოიკოტს უცხადებს. ამასთან დაკავშირებით დღეს სხვადასხვა სტუდენტურმა გაერთიანებებმა ვარტის პარკში აქცია კონცერტი გამართეს. კონცერტის დროს სტუდენტური ორგანიზაციის წარმომადგენლებმა განცხადება გააკეთეს, რომლის მიხედვით აღნიშნული ორგანიზაციები 27 მაის თავისუფლების მოედანზე ქართული ოცნების მანიფესტაციას შეუერთდებიან. Социальную музыку с моим фонзе, тавана хоть колас ром. Из проблемы, которые актуалурия, эсмис бевш, да, бевш киде моисмес. Чуэн тави супали студентеви, уэртевит им гонисиевас, ромесац, картули оцнева, оздашвит маис, сам саате, тави смоемонтезе гамарта. სახელმწიფო უნივერსიტეტში თვითმმართველობის არჩევნები უკვე დასრულდა. ამ დროის მონაცემებით არჩევნებში მონაწილეობა 5000-მდე ამომრჩეველმა მიიღო. დამკვირვებლების ინფორმაციით საარჩევნო უბნებზე დარბაზები არ დაფიქსირებულა. საპირისპირო სამტრიცებენ სტუდენტები მათი თქმით ხარვეზები იყო რეგისტრაციის პროცესშიც, რის გამოც კონკრეტული გარემო ვერ შეიქმნა. სტუდენტების ინფორმაციით 120 ადგილიდან 110 ერთიანი სტუდენტური მოძრაობის წევრებს ერგებათ, რომლებიც ყოფილი თვითმმართველობის წევრებისგან არიან დაკომპლექტებული. აქტივობის შესახებ საბოლოო ინფორმაცია რამდენიმე საათში გახდა. საარჩევნო უბნებზე დაფიქსირდა სტუდენტების მაღალი აქტივობა, უკვე 3 საათისთვის დაახლოებით 5000-მდე სტუდენტმა უკვე გამოხატა თავისი აზრი და დააფიქსირა ისინი შესაბამის საარჩევნო უბნებზე. ამ არჩევნებში მონაწილეობის მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალა, თქვა პოლიტიკური სტუდენტური პოლიტიკური ძალა, ერთიანი სტუდენტური მოძრაობა ამ ორგანიზაციის გარდა დაბლოკილი იქნა ყველა ალტერნატიული ორგანიზაცია. ერთადერთი ფაკულტეტი, სადაც არჩევნები კონკრეტულ უნარიან გარემოში მიმდინარეობს, არის სოციალური და პოლიტიკური მეცნიერებათა ფაკულტეტი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ფოთში მხარდამჭერებს შეხვდნენ. ირაკლი ალასანიამ, გუბა სანიტიძემ, გოგა ჟვარნიამ და ელისო ჩაფიძემ ფოთელებს ქართული ოცნების ჯანდაცვის, განათლების, სოფლის მეურნეობის და დასაქმების პროგრამები გააცნეს. ისეთი სახელმწიფო, როგორიც გვიოცნებია და ჩვენ საქართველოში ყველამიცით 300,000 კაცი შეიგრება. ახლა მაგით დაწყებული ბიზნეს გვერდი და კოალიციაში შემავალი პარტია. დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება, კოალიცია და ის ოპოზიციური ძალები, რომელიც ბიზნეს ივანიშვილმა შეკრა ერთი მუშტივით საპარლამენტო არჩევნებში მოიყვანს ხალხის თქვენ უმრავლესობას პარლამენტში. ეს ნიშნავს იმას, ხალხის უმრავლესობა ნიშნავს იმას, რომ უკვე ყველა თეთრი, ყველა ლარი, რომელიც ჩვენს ბიუჯეტშია, დაიხარჯება ყაირათიანად. თავისუფალი საქართველოს სამეგრელოს რეგიონული ოფისი ზუგდიდში პარტიის ლიდერმა კახაკუკავამ და სახალხო კრების ლიდერებმა გახსნეს. ოფის ეროვნული მოძრაობის წევრი და ყოფილი კონსერვატორი დემურანთია ხელმძღვანელებს. პარტია სამეგრელოში რეგიონულ ოფისებს 8 მუნიციპალურ ერთეულში ივნისიდან გახსნის. დღევანდელ შეხვედრაზე სახალხო კრების ერთ-ერთმა ლიდერმა ელიზბარ ჯავალიძემ განცხადება გააკეთა. ჯავალიძემ მხარს უჭერს ბიძინა ივანიშვილს, მაგრამ რესპუბლიკელების არ ჯერა, რის გამოც ქართულ ოცნებას არჩევნებზე მხარს ვერ დაუჭერს. ჩვენ გვექნება პრეტენზია, რომ სამეგრელოს რეგიონში მთავარი პოზიციური ძალა იქნება თავისუფალი საქართველო. ის რომ წლების მანძილზე სამეგრელოს რეგიონი იყო ოპოზიციის სუსტი წევრი, ეს იყო არა სამეგრელოს რეგიონში პრობლემა. პრობლემა იყო ოპოზიციაში, რომ ხშირად ამორჩეული იყო ურთიერთობისათვის არასწორი ფორმებით და ადამიანებით. და ლოქოს ხალხში მაისის თვეში დაკომპლექტდა ზუგდიდის რაიონული ორგანიზაცია და ასევე სამეგრელოში შემოვალი ყველა რაიონული ორგანიზაცია. და ჩვენ ვიწყებთ უკვე აქტიურ მზადებას საარჩევნო. მაგრამ სამწუხაროდ მის გვერდით მე არაერთი ძამბიწელი ერთ-ერთი პირველი არიან ისეთი ადამიანები, საქართველო არ უყვართ პირდაპირ ამასთან. ქართულ მეცნიერებას, ქართულ კულტურას.
ახალი მემარჯვენეები წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში რეგიონებში მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობენ. ფიქრია, ჩიხრაძე დღეს ტასპის რაიონში სოფელ დოეში მცხოვრებ ლია შართარაშვილს ეძვია. მძიმე საცხოვრებელი პირობების გამო მარტოხელა დედა იძულებული გახდა შვილი ბავშვთა სახლში მიებარებინა. მისი სახლი კი იმდენად ამორტიზებულია, რომ შართარაშვილი ღამეს ნათესავებთან ათევს. მეოთხე წელი დაიწყო, ასეთ მდგომარეობაში ვარ. საერთოდ ყურადღებას არავინ არ მაქცევს. რა არგუმენტი შეიძლება ქონოდა სოციალურ აგენტს, რომელიც მოვიდა, შეამოწმადა სოციალური დახმარება, რომელსაც იღებდა ეს ქალბატონი და მოუხსნა თებერვლის თვეში. მას მერე მან დაწერა კიდევ თხოვნა ამის თაობაზე, მაგრამ ალბათ არ ვიცი რა მოიჩვენათ აქ სიმდიდრის მაგვარი და ქულები რაში დაწერეს, ჩემთვის არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. უჭის რომელია, ზოგიერთ ბავშვი კოჯორში ყავდა, ვერ მოხავს არდადეგებზეც, რომ უჭირს, სახლი დამგრეულია. სად უნდა ხავდეს? თუ ჩამოვიდა ეშინია, რომ ანა დაინგრეს სახლი და ასე შემდეგ. კოალიცია ქართული ოცნების ქუთაისის ორგანიზაციამ დღეს ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში სარჩელი შეიტანა. ქართული ოცნება ქუთაისის საქალაქო სასამართლოს მიერ 8 მაისს მიღებულ გადაწყვეტილებას ასაჩივრებს, რომლის მიხედვით მერის დასუფთავებისა და საგანგებო სიტუაციების სამსახურს ქართული ოცნების აქტივისტების არქივის დარბევა არ დაუმტკიცდა. შემთხვევა 2 მაისის ღამეს მოხდა. კოალიციის წევრები აცხადებენ, რომ ქუთაის ქალაქობის აღსანიშნავად მათ მიერ ორგანიზებული მშვიდობიანი მცდელობა გამიზნულად დასუფთავებისა და საგანგებო სიტუაციების სამსახურს ურების მანქანების გამოყენებით დაშალეს. ქუთაისის საქალაქო სასამართლომ არასწორად დაადგინა საქმეზე ფაქტობრივი გარემოებები და შესაბამისად არასწორი სამართლებრივი შეფასება მისცა ამას. ამიტომ ახლა მიმართავთ სააპელაციო სასამართლოს, რათა იქნეს სააპელაციო სასამართლოს მიერ მიღებული ობიექტური სამართლიანი და მიუკერძოებელი გადაწყვეტილება და არა პოლიტიკური გადაწყვეტილება. აშა ჩხარტიშვილი ქალაქის დამწონებაზე პასუხისმგებელი პირების დასჯას ითხოვს. ბარათაშვილის ქუჩაზე დარგულმა 930 ლარად შეფასებულმა კვიპაროსებმა ხმობა დაიწყო. ჩხარტიშვილის განცხადებით, ხეების დარგვამდე ნიადაგის გამოკვლევა უნდა ჩატარებულიყო. ჩხარტიშვილის მოთხოვნას გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფიც უერთდება. დღეს ეს კვიპაროსები ხმება და ნამდვილად არ არის საკმარისი. ხოლმე და ხოლმე კონტრაქტის გაწყვეტა აღნიშნულ კომპანიასთან სისხლის სამართლის საქმე არის აღსაზრველი, დანაშაულებრივი გულგრილობის მუხლითაც მათ შორის იმ მოხელეების მიმართ, ვისაც ჰქონდა დავალებული კონტროლი ამ პროცესისა. არ ჩატარებულა ნიადაგის გამოკვლევა, არ იხარა ამ კვიპაროსებმა. მოვლენობის ბრალიც არის ალბათ, იმიტომ რომ ჩარგავენ და ავიწყდებათ, რომ ამას მორწყვა უნდა, მოვლა უნდა. და ამით ჩვენ მოსახლეობას გვექნება ჯანმრთელობის პრობლემები, რადგან გვერთმევა მთავარი სულთნის უფლება. ქუდიაშვილის მოედანზე მდებარე ლიტერატურული საქართველოს ყოფილი შენობის სახურავზე დილიდან სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდა. თბილისის ჰამქარის ხელმძღვანელის ალექსანდრე ელისაშვილის თქმით, ქუდიაშვილის ორ ნომერში განთავსებულ შენობის რესტავრაცია ორგანიზაცია იკომოსის მეთვალყურეობის ქვეშ მოხდება. ელისაშვილის განმარტებით, ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც საზოგადოებამ ქუდიაშვილის მოედანზე დაგეგმილი მშენებლობები გააპროტესტა. ყოფილი ლიტერატურული საქართველოს რედაქციის შენობა თბილისში ერთ-ერთი უძველესი ნაგებობაა. აქ რაც ხდება, ეს არის ყველა წარმატება. ყველა იმ ადამიანის, ვინც აქ ყინვაში სიცივეში დადიოდა და აპროტესტებდა. პირველად თბილისში ბოლო წლებში ნამდვილი წესისამებრ და ჯეროვნად რეაბილიტაცია ჩაუტარდება გუდიაშვილის ორ ნომერს. რამდენიმე წუთის წინ თბილისში საქართველოს ნაკრების ყოფილი კაპიტანი კახი კალაძე დაბრუნდა. შეგახსენებთ, მან რამდენიმე დღის წინ გააკეთა განცხადება ფეხბურთიდან საბოლოო წასვლის შესახებ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მას ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე ესაუბრა. მას ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ. თამთა, გამარჯობა. გამარჯობა სოფო. საქართველოს ნაკრების ყოფილმა კაპიტანმა თბილისის საერთაშორისო აეროპორტი რამდენიმე წუთის წინ დატოვა. როგორც მეცხრეებთან საუბრისას კახი კალაძემ განაცხადა, მან დაასრულა საფეხბურთო კარიერა და ქართულ ოცნებასთან ერთად პოლიტიკური მოღვაწეობის დაწყებას გეგმავს. კახი კალაძე ასევე აცხადებს, რომ მან ზუსტად გათვალა, თუ როდის უნდა დაესრულებინა საფეხბურთო კარიერა და იმეც გამოთქვამს, რომ კარგი იქნება, თუ მსგავსი პრაქტიკა ქართულ პოლიტიკაშიც დაინერგება. მან თავი დაანება ფეხბურთს, იმიტომ რომ ქართულ ხალხს დადგომოდა გვერდით, დადგომოდა ხალხს იმის გამო, რომ დამთავრებულიყო ეს სამუდამოდ ამ ქვეყანაში უსამართლობა, ძალადობა და კახი კალაძე ჩამოძიეს, იმიტომ რომ ქართულ საზოგადოებას აუხდინოს ქართული ოცნება. დავაგრძელებ ბრძოლას იმისთვის, რომ ქვეყანაში ბოლოს იყოს დაბრუნდეს სამართლიანობა
და ვიცხოვროთ ყველა მერტიან ძლიერ თავისუფალ საქართველოში და რასთავარია სამართლიან საქართველოში. ყველაფერს აქვს დასაწყისი, ყველაფერს აქვს დასასრული. კარგია, როდესაც სპორტსმენი ხდება, როდესაც უნდა წავიდეს, როდესაც უნდა დაასრულოს. კახკალძეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გულშემატკივრებთან ერთად ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები დახვდნენ. როგორც მათ მეცხრე არხს განუცხადეს, მათი პოლიტიკური გუნდი კახკალძესთან ერთად, მათი პოლიტიკური გუნდის საქმიანობა უფრო ნაყოფიერი იქნება. მადლობა თამთა, ეს იყო თამთა ჯანაძე თბილისის აეროპორტიდან. ეთერში ახალი 6-ზე გუშინდელმა წვიმამ კახეთი კიდევ ერთხელ დააზარალა. ძლიერმა წვიმამ ხიდი ჩაანრია სოფელ ჭაჭრეთში, რომელიც რამდენიმე სოფელს აკავშირებდა. ადგილობრივი მცხოვრებლები ხიდის სასწრაფოდ აღდგენისთვის დახმარებას ითხოვენ. დაზიანდა სასმელი წყლის მილი, რომელიც მთიდან წამოსულმა ძლიერმა ნიაღვარმა წაიღო, დაიტბორა ვენახები. ქარიშხალი იყო, ქარიშხალი მოიყვა მერე. მაგარი წვიმა და ადიდა ხეობა და წაიღო ხიდი ნახევარი. ეს ჩამოანა სოფლიდან ჩამოსული წყალმა დაემატა ამას. აი ლატოკებიდან ტრუბა გაწყვიტა მოვადილმა ნიაღვარმა და ეხლა ხდება მისი გადაბმა, შევაერთებს და წყალი მიეწოდება სოფელს. ძალიან დიდი ნიაღვარი იყო და რო არ ახსოვს ხალხს ესეთი. გუშინდელი ძლიერი წვიმის შედეგად ბარგებში უჩანეიშვილის ქუჩაზე მეწყერი ჩამოწვა. ძლიერმა წვიმამ ორი ოჯახის საცხოვრებელი სახლი დააზიანა. ადრელზე მერის დასუფთავების სამსახურო დაწმენდით სამუშაოებს ატარებს. როგორც დაზარალებული ოჯახის წევრები აცხადებენ, რამდენობა მათ დახმარებას დაპირდა. პირველად რომ ჩამოწვა რა, აქედან მეზობლის მანქანა, ჩემი მეუღლის მანქანა ჩავაყენენ თაისე, რომ სახლს არ მილამულიყო. ის მანქანები საერთოდ დაიფარა და მე ტრაქტორმა მერია მამოიყვანა. ერთი მანქანა წინ დავაყენეთ, რომ როგორმე სახლი გადაგვეჭინა. დღეს საქართველოს სკოლებში ბოლო ზარი დაირეკა. ქუჩების სავსეა თეთრპერანდიანი მოზარდებით, რომლებიც ამ დღეს 12 წელი ელოდნენ. მე-12 კლასელები სკოლას დღეს საბოლოოდ ემშვიდობებიან. მე-12 კლასელებისთვის დღეს ზარი ბოლოჯერ დაირეკა. თეთრ პერანგებსა და წინსაფრებში გამოწყობილი მოზარდები ამ დღეს დიდხანს ელოდნენ. გული გწყვება რა 12 წელი აქ გავიზარდეთ იმას ხენ და ეხა რაღაცა შეწყდა ეს ეტაპი და მაინც რაღაცა გუსადკენია. სკოლას ყოველთვის უყვარს თავისი აღზრდილი და თავისი კურსდამთავრებული. ჩვენ მუდამ თვალყურს ვადევნებთ ხოლმე. როგორ ვითარდებიან ისინი და ყველას სურვილი ერთია, წარმატებებს უსურვებთ, ბედნიერ გზას უსურვებთ და ცხოვრებას ისე, რომ თავიანთი ნათელი კვალი დატოვონ ამ ქვეყანას. ღონისძიების დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე მოზარდები ბოლო რეპეტიციას გადიან. ბოლო ზარისთვის სპეციალურად დაიდგა სპექტაკლები, ცეკვები და დაიწერა სიმღერები. ბოლო ზარი ყველასთვის მნიშვნელოვანი დღეა, როგორც მოზარდებისთვის, ისე პედაგოგებისთვის, მშობლებისთვის. სადღესასწაულო დღეა, ორმაგი დატვირთვა აქვს. სევდიანი რო სკოლას ტოვებენ და სასიხარულო რო ახალ დიდ ბედნიერ გზას იწყებენ. თეთრი წინსაფრები და პერანგები უკვე აჭრელებულია სხვადასხვა სამახსოვრო წარწერებით. მე-12 კლასელები სკოლას ემშვიდობებიან და სტუდენტობისთვის ემზადებიან. ახალოცხეთში მიმდინარე მოვლენები ესპანეთის საბანკო სექტორს კოლაფსი ემუქრება. საბერძნეთის კრიზისის გამო მარტო ერთ კვირაში ესპანური ბანკებიდან მომხმარებლებმა მილიარდი ევრო გაიტანეს. დაეცა უმსხვილესი ბანკების აქციებიც. საერთაშორისო საკრედიტო სააგენტო მუდისმა კი ქვეყნის 16 ბანკის რეიტინგი დაბლა დასწია. ესპანეთის ეკონომიკა უდიდესი სტრესის ქვეშ არის. კრიზისი სულ უფრო მწვავდება და უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, რა მოხდება საბერძნეთში. საბანკო სექტორში ვალები იზრდება, უძრავი ქონება კი უფასურდება. კრიზისიდან გამოსვლას რამდენიმე წელი დასჭირდება. თურქეთის საზღვართან სირიის მთავრობამ სამხედრო ძალების მობილიზება დაიწყო. სამხედროებმა ქვეყნის ჩრდილოეთით ტანკები შეიყვანეს. საზღვრის სიახლოვეს სირიიდან დევნილთა ბანაკები მდებარეობს. სირიის მთავრობას და მეამოხებს შორის შეტაკებები მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს. გაეროს მონაცემებით სირიაში ალ-ქაიდას სახით მესამე ძალა გამოჩნდა.
Afghanistan ტერორისტების სერია გრძელდება ქვეყნის სამხრეთ-დასავლეთში. თვითმკვლელმა ტერორისტებმა ადგილობრივი გუბერნატორის რეზიდენციაზე მიიტანეს იერიში ტერაქტი, შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა და 12 დაიჭრა. ტერაქტი ირანის საზღვართან ახლოს მოხდა. Estonetshi finansor zaral sitvlian Rusetidan shetanelma kontrabandulma benzinma kveqnis byudzhets randomime ateuli millioni euro daadargvina. Kanonis tanakhmat sazghorze damatebit 10 litris dadatananeba dartulia, sagadas akhado samsakhuris informatsiit mosakhleobis natsili am shegavatit borotat sargeblobs. Ავტომობილების ნახევარზე მეტი კვირაში 3-ჯერ და 4-ჯერ კვეთს სასვლელს. ამ მეთოდით შემოაქვთ ბენზინი და შემდეგ იდიან. Петербургში სექსუალურ უმცირესობებს ფიზიკურად დაუსწორდნენ რამდენიმე ასეული გეი ავტობუსებით, რა დაადრილდებოდა, როდესაც მათ ნეონაცისტებისა და სტინჰედთა ჯგუფები დაესხნენ თავს ჩხუბის შედეგად დაშავდა რამდენიმე ჰომოსექსუალი, რომლებიც საავადმყოფოებში გადაიყვანეს. Საფუძველი აურელი 75 წლის იუბილე დღეს მსახიობის ფოტოგრამოფენით აღინიშნა. გამოფენაზე იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში დაცული ფოტოები წარმოადგინეს. საქართველოსა და სომხეთის საქალაქო არტისტი ქალის საუკეთესო როლის შესრულებისთვის სხვადასხვა საერთაშორისო ფესტივალის 8 წლის გამარჯვებულია. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ფოტოები ფილმებიდან ჩვენი ეზო, ვერისუბნის მელოდიები და თათულთაშხია ნატრის ხე. ღონისება საფუძველი აურელის ოჯახის წარობი, მეგობრები და მისი თაყვანის მცემლები ესწრებოდნენ. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი და საინტერესო კოლექცია. ექსპოზიციაზე გამოფინეთ ნაწილი ამ კოლექციის. პარალელურად გავაკეთეთ ჩვენ ბროშურა, ასე ვთქვათ, სამახსოვრო ბროშურა, რომელიც ვთქვათ, დამთვალიერებელს მივცემთ. არასოდეს არ მინახავს სოფლის სახლში. საერთოდ დიდი მადლობა უნდა გადაუხადოს სიყვარულსაც. მას მოველოდი, რომ ამდენი ხალხი დღეს შეიკრიბებოდა ამ გამოფენაზე. 21-ში სოფიკოს უსრულდება 75 წელი და ეს მის საიუბილეო წელია და ძალიან კაი გამოფენა გააკეთეს და ხალხს მიესწრო საშუალება მოვიდეს ნახოს მისი კინოფილმებიდან მისი ფოტოები. ძალიან ძველი ფილმებიდანაც არის, შემდგომი პერიოდიდან და ძალიან საინტერესოა, რა ვიცი. დიდი მადლობა ეროვნულ არქივს. ამ დროისთვის სულ ეს იყო თქვენ წინგელი დღის მთავარი გამოშვება 9 საათზე. მე ხვალამდე გემჩდეობით, მადლობა რომ გიყვეთ.